დღევანდელი აქციის მიზანი არის დარიალის ხეობაში მშენებარე ჰესის შესახებ ადგილობრივების და არა მხოლოდ ადგილობრივების საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ადამიანების ინფორმირება. Მათ მივაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა იგეგმება დარიალის ხეობაში, რა პროექტი ხორციელდება და რა დადებითი და უარყოფითი შედეგები მოყვება ამას. საუბარია იმაზე, რომ მდინარე თერგის წყლის 90% უნდა გადაავარდეს გვირაბში. გვირაბის მშენებლობა ამჟამად მიმდინარეობს, იბურღება კლდე და დაახლოებით 8 კილომეტრზე მოხდება მდინარის თერგში გადაგდება. Ჩვენი მთავარი მოთხოვნა ამ ეტაპზე არის ის, რომ მაქსიმალურად გაიზარდოს კალაპოტში დატოვებული წყლის რაოდენობა. მწვანე ალტერნატივა და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაცია სტეფან წმინდა ვაწყობთ აქცია საზოგადოების ინფორმირებისთვის. აქცია უკავშირდება თერგის მდინარე თერგზე ჰესის მშენებლობას, რომელიც შენდება და დაპროექტებულია იმგვარად, რომ მდინარის 90% გამოყენებული იქნება მთლიანად ჰესის მიერ და მდინარეში თერგში დარჩება 11 კილომეტრიან ხეობაში 8 კილომეტრის მანძილზე დარჩება მხოლოდ თერგის 10%. ჩვენი ორგანიზაციები მოითხოვენ, რომ მშენებლობა ამ ჰესის შეწყდეს მანამ, სანამ პროექტი ისე არ დაიგეგმება, რომ მდინარეში დარჩეს ოპტიმალური რაოდენობის წყალი. ჩვენ სამწუხაროდ გვყავს ხელისუფლება, რომელიც მზად არის ყველა ის სიმბოლო, რომელიც ქართულ იდენტობასთან არის დაკავშირებული, მათ შორის ულამაზესი მდინარე თერგი, რომელსაც პოეტები უმღეროდნენ, რომელიც ჯერ კიდევ რბის და ღრიალებს, გაქრეს. ეს არის ტოლფასი იმისა, რომ გერგეთის სამება, რომელიც დღეს აღნიშნავს თავის დღესასწაულს, იყოს გამოყენებული მაგალითად ქართლის მშენებლობისათვის. მისი ეზო მსგავსი დანაშაულია, თვითონ ნაბოძები ამ უნიკალური ულამაზესი უძლიერესი მდინარის მოქცევა მილში. და ეს ნიშნავს იმას, რომ სამწუხაროდ გვყავს ხელისუფლება, რომელსაც ღირებული არ არის არც ქართული ღირებულებები, არც ტრადიციული ღირებულებები და არც ზოგადად საკასობრიო ფასეულობები, იმიტომ რომ წარმოუდგენელია თუ როგორ შეიძლება ფულის საათოთ ეს დინარე გადააქციონ აკადულად. ვისაც ჩვენ მოვითხოვთ, რომ პროექტი იქნეს გაუქმებული და მისი განხორციელება თუ საერთოდ საჭირო აღმოჩნდება, დოზები წყლის მოხმარების იყოს შემცირებული ისე, რომ დინარებში დაჩუნდეს და ელექტროენერგიაც იქნეს მიღებული. აი, მწვანე ჩადის, ოთახი მას.